ადეკება არის შენი ცხოვრების რაღაც ეტაპის ემოციურად მაინც ამსახველი რაღაც ფორმა. ეს ჩემი სასამბლო ენაა კი, ნამდვილად ისეა. თავისუფლები რაღაც ემოციებისგან. ემოციებს განცდებსა და გრძნობებს უკვე 40 წელია ქანდაკებებით გადმოსცემს. არჩილ თაბაგარი, თაბაშირითა და ჩამოსხმული მარმარილოთი შექმნილ მასას სხეულის ფორმას აძლევს და ნამუშევრებს სიცოცხლეს ჩუქნის. მოთხოვნილება მიშდებოდა, რომ ეს ქონოდა სივრცესთან ურთიერთობის რა. სივრცესთან ურთიერთობა კიდევ ფერით, ხაზით რა, გულენა ამდო ფორმა ეს იდეალური რა. ქანდაკებით ვერ მოყვები ვერაფერს. ვერ მოყვები უბრალოდ არ უხდება კანდაკებას რაღაც ამბის თხრობა. ხოლმე ცივი ფორმა და სივრცეა იქ და აი ამაშია მოახერხო გამოიწვიო რაღაც ემოციები. კანდაკებების შექმნამდე ემოციები სიბრტყეზე გადმოჰქონდა. ხელოვნებაში სიახლეს ეძებდა. ადამიანების ხეულსა და ნაკვთებს სხვადასხვა ფორმას აძლევდა. ხატვის სურვილი პირველად 5 წლის ასაკში გაუჩნდა. მაშინ როდესაც სკოლის მეხზე დაჯდა და სასკოლო ოთახში პორტრეტები დახვდა. კორპუსის ხელა პანოები იყო, ლენინის პორტრეტები და ბრეშნევის, როგორც ლენინი. ფი ტელევიზორში სულ ლენინი, ყველა ლენინი იყო. და შეფასებული იყო ძალიან დადებითად, ხო, ეხა პროპაგანდა. და მეც მეგონა რომ კაი ტიპია ეს ლენინი ბავშვი ვარ და 5-6 წლის ვარ და დაუწყე ლენინის ხატვა პროფილში. ხატო თელი 1 წელი ვხატე რა. მე პირველი კლასი საერთოდ გადასულიყავი დამრიგებოს მივეჩი. ველოდებოდი დადებითი შეფასება და გავიტისკე მაგრად რომ შენ ბელადების ხატვა სუფლება არ გავს და მოხდა და ისე შემაშინა რომ დაუწყე და ჩავლესხე ეს ხატი. მაგრამ სამგორი ხელი ისე გამეწაფა ამ ერთის გამავლობაში. მას მე რაც კი მინდებოდა ყოველთვის ხატავდი. უკვიდან ხატა ვიწყებდი ხატვას, აქედან წერა საშინაო დავალებებს და ხალხს ეხებოდა რომ ეს უფრო ბევრი იყო ვიდრე საშინაო დავალებები. მოქანდაკე მხატვარი, რეჟისორი, ვიდეო არტისტი, არჩილ თაბაგარის ნახატებისა და ქანდაკებების ნახვა მთაწმინდის პარკში, ინოვაციურ სივრცეში, არტ-ტენტში შეიძლება.